მეგობრებო, შეეგებეთ ჩვენი შოუს სტუმარი ბატონი ლადო კახაძე. ძალიან კარგი. ბატონო, პირველივე შეკითხვა ეხა მინდა დავიწყო თქვენი ძირითადი პროფესიიდან გამომდინარე, ძალიან მაწუხებს ეს ამბავი, რომ ესე იგი, როდესაც ცოლი ჟავე კიტრს გთხოვს, მაგ დროს ორსულადაა თუ პახმელაზე როგორ უნდა გაარკვიო? ცოლი რა საქმეა, თავი ეგარი. ხა, რა თქმა უნდა. ცოლი თუ გადასცენილია შილოსნების ასახს, ესე იგი პახმელაზე. ეს თოდით უნდა გასწოდეს უბრალოდ. იმიტომ რომ ახალგაზრდა ასაკში ისის და ისის დასაშვები. ანუ სუსტი რამე არ არსებობს, ხო? ისე რა ცნება რისკისაც გამომაკეთ. ვერით გამოვარკვევთ. ცნობილი თამადა ბრძანდებით ბატონო ლადო. და კლინიკაში დამხმარეთ მე დაკყავთ თუ მე რიქიფე? მე დამყავს, უფრო სწორედ ექიმის თანაშემწე მყავს, ის სამედიცინო განათლების ფლობელია და ისე ცუდი არ იქნებოდა მე რიქიფეობა, მე რიქიფე. ცუდი ნამდვილად არ იქნებოდა. იმ მედას რო შევასწავლოთ მე რიქიფეობა. იცი რატო მე ისეთ კაი საქმეების თქმა მიწევ ზოგჯერ, მაგალითად კაც უნდა მივახარო, რომ 5 წელიაც ყველათ არიან, ზოგჯერ არის 12 წელიაც ყველათ არიან ყოფილი ასეთ შემთხვევები და არსულობა არ დგება და არ დგება და უცბად რომ მოდის ეს ნაწოლები ადამიანი წვილები, შეწუხებულები და უცბად რომ ორსულად ხარ და ამაზე დიდი სიხარული რა უნდა ქონდეს? მაგდროს კარგი იქნება რომ ჩამოასხო უცბად. იგივე ყველაფერი მსათიყო, ხო? მაგი კარგი იქნება. ნამდვილად, კი. ზოგადად აი რატომ უნდათ ხოლმე აი ორსულებს უცნაური რაღაცები? ეხლა მაგალითად აი ძალიან უცნაური რაღაც შემეთქვა, ის მირეკავს კრედიტ ოფიცერი ორსული. სესხ გადაიხადეთო, კაცო. ორსულად ეს რაღაც უცნაურობებს ითხოვე რა. შეიძლება ტოქსიკოზი ქონდეს. ტოქსიკოზის დროს ძალიან რთული მომენებია და ისეთი საჭმელს ვერ ჭამენ, ეს რთული პრობლემაა ძალიან, იმიტომ რომ ნივთიერებათაც სხვა ისეირება. ანდა ისეთ რამეს ჭამენ, რომ ცარს ჭამენ მაგალითად ორსული კალები. ხო და ეხლა ცარცი ჭამას ფულის მოთხოვნა არ ჯობია? რა თქმა უნდა. კი ბატონო. ბატონო ლადო, მეან გინეკოლოგი ბრძანდებით. ხო, ხო ზუსტად ჩემი პროფესია მეან გინეკოლოგია, ულტრაბგერითი დიაგნოსტიკა. და უამრავი შობიარობა მიგიღიათ, უამრავი ალბათ და ანუ თქვენი მამაკაცთა რიცხვში, მამაკაცთა რიცხვს არ მიეკუთვნებით, მცირე წვლილი რომ აქვთ შეტანილი, ხო, ესე ვთქვათ, ბავშვის გაჩენაში, ხო, არ მიეკუთვნებით, ხო, ესეთ ხო, მამაკაცთა სიას. ძალიან საინტერესო რამეს გეტყვი. დიდი რიგია და ორსული მოდის, ერთი ლამაზი ორსული, ყველა ორსული ლამაზია. ყველა ქალი ლამაზია და ყველა ორსული ორჯერ უფრო ლამაზია, საერთოდ. მოდის და მე დამიძახა კათედრის გამგემ და კაბინეტიდან გამოვდივარ, ეხლა მე ჩემი კაბინეტი მაგდა, სადაც მე ამ დიაგნოსტიკას ვახდენ. გამოდივარ, ამბობს შემეფეთა იმაში რიჩი ჩაწერილი არ არის, ისეა რომ მე უნდა კიდე დავრჩე და ნახო და ბატონო ლადო, სამედიხარ, შეცხარ მედიხარ, მე ვთქარი, მალე მოვბრუნდები მეთქი. ხო ისეთო, ჩემი ორი შვილი თქვენი დამსახურება არისო. ხო და ქმარი გვერდზეა, მე ვთქარი, ჩვენა შუაში ვარ, ქმარი. ხო. ეხლა ეს იმიმდენად ალალინათქომი იყო, ალალინათქომი, რა ხა ქმარი გვერდზეა დგა და არაფერი ესეგროლი ახერ. მაგას როგორც. მაგრამ ეს ამ ალალ სიტყვას აქვს ძალიან დიდი ფასი და ექიმები, როცა დაღლილი რო იყო, ეხა ხო იუმორში ვთქვი არა, იმ წუთას ამ სიტყვას რო გაიგონებ, შენ და მე ასეთი ნდობა რო არის და პასუხისმგებლობა, ეს გაცოცხლებს და უფრო მეტ განიჭებს ამ რაღაც ვადებულებების შესრულებას გიადვილებს. დიახ. ერთხელ არის, ეხლა ადამიანის დაბადებაზე უკეთესი პროცესი არ გენახოთ. არ არსებობს. და ეს არის კიდევ ერთი დიდი გამოცდა დედის სხეულის, დედის გონიერების და დედის ფიზიკის, ერთდროულად სულიერების და ფიზიკის. და მოვყვები ერთ ძალიან საინტერესო ისტორიას, რომელიც თვალნათლივ ავლენს დედის პასუხისმგებლობას დასაბადებელი სიცოცხლის მიმართ. აბა ბრძან. შემოვიდა ულამაზესი გოგო. აი ულამაზესი გოგო. სახე და აქტები, ისეთი აი თვალები, ბოჩოლას თვალები, თუშები, ესეთი ძალიან ლამაზი. ეხლა მე ცოტა სხვანაირი წარმოდგენა მაქვს, ამ სინა შეიძლება ამ ვერას ეს ვერ გამოდგეს სხვისთვის სამაგალითოდ, მაგრამ ეს ქერათმაც, ისფერი თვალები. მშობიერობა სინოზღვის ერთკივილები. დიახ. ანუ
ანიშნებს, რომ აი მე მოვდივარ ახალი სიცოცხლე. ჭინთვა რო დაიწყება, ეს არის საშინელი ტკივილი, როდესაც მეცნიერებმა ქალის ჭინთვა ვირტუალურად გადაიტანეს ფოლადის გამოსასწრებ დასგაზე, ფოლადი ჩადეს და ქალის ჭინთვა გადაიტანეს აი ამ ტკივილის სიძლიერეს. ფოლადმა ვერ გაუძლო გათხდა. აი რა ტკივილს უძლებს დედა, რომ ჩვენ ადამიანები დაიბადო ნაშოყანაში. აი ეს არის დედის. ჩემ ეხლა ეს გოგო გავხსნიდი, ყველაფერ წნევა გაუსმინდეს, ეს შედეგი მის ჯგუფი განისაზღვრა. ყველაფერი როგორც კეთდება პროცესი, ამ გოგო და წინასამშობიერო ოთახში არის. უცბად ტკივილები დაეწყო, უკვე ტკივილმა მოიმატა და ჭინთვაში რო შემოდის, უკვე ბლოკში უნდა შემოიყვანო. ჭინთვა რო დაიწყო და ხო თქვი რომ ულამაზესი გოგო შემოვიდა. ჭინთვის გოს ტკივილი ეწება ისეთი რო სახე ემანჭება და ეს ანგელოზი ღვთისმოსული გოგო ისხებს გინებას. ხუთ სართულია, მე გინება არ მიყვარს საერთოდ და გინებას საერთოდ ყური არ ხვდება და აი გოგოები, ეხა ბლოკში მორიგე ექიმები ვინცა ვარ, გოგოები არიან, ასულები არიან, ხანდაზმულები არიან და ისე დააგინებს ქმარს. სახელის მასოს ინფა და დამამისას მაგას სერგო ერქვა. ხოდა ტკივილი რო დაიწება სახე დაემანჭება და სერგო შევიდა. იცი როგორ აგინებს? სტადიონზე მოწინააღმდეგის გუნდის წევრებს არაგინებენ ისე და ცუცხუფშიც არაგინებენ კაცები, მთვრალი კაცები, რა და ორი სართული და დამთავრდება ჭინთვა და გაქრა ყველაფერი. ისევ ეს გოგოა ულამაზესი, არავით არის სახე ნატამალი, არც არბალი არ ასოს. ერთხელ ორჯერ. მშობიარობა საერთოდ მეორე ფაზა 2 საათამდე შეიძლება გაგრძელდეს. 2 საათში რამდენი ჭინთვა იქნება, ხო დამოგიდგენთ? ჭინთვა გრძელდება 50 წამი, 2 წუთი კარგი ჭინთვა არის და 2 წუთი გინების მოსმენა ასეთი გინ უშვერი და გოგოსაგან მიტყვა. რა ქნათ ეხლა და? ალეკო ლაბარტყავა, ეხლა ალეკოც მომისმენს. ალეკო ისე ერთ-ერთი ადამიანთა გალია, ვინც ჩემს გაზდაში ის ასისტენტები იყვნენ იმპერიაში, ჩემს სტუდენტები და მეორე უკვე ორდინატორები და ახალგაზრდა ექიმები ორ და ალეკო გამოსtildeსი მაშინა ალეკო მე ვიცი რა უნდა გავაკეთო და ეს დაფები სადაც ეს მონაცემები გვიწერია ეს პლასმასი პლასტიკატია და სიმონა სუბტაფურცელი დაადო ფანქარი აიღო წითელი ფანქარი დიდი ფანქარი ჯერ ჟურნალში რაღაცები უნდა გახაზო წითლად და ამ გოგოს ეუბნება შვიდ პერიოდში ხდება შენ რომ ტკივილი გეწება, იწებ ხმამაღლა ყვირილს. გინე იგინებიო არ უთხრა. ყვირი ხარო და ეს ყვირილიო შენი ناقობისთვის არ ვარგავ. მოდიო, შენ რასაც განიცდიო, ეს დაწერეო. დაიწება, მომეცი პორცელი მათხო ერთ წუთას. ხალვესტარიც მათხოვე. აიღურე. ეს პლასტიკატი უჭერს და დაიწება ჭინთვები და ეს გოგო. ეხა წარმოიდგინეთ ამ გოგოს, ამ დედას, მე შეიძლება ხა მოისმენე გავიდეთ 30 წელი ალბათ და როგორი უყვარს თავისი სიცოცხლე მოსავლენი, რომ ყველაფერს იმას ასრულებს, ოღონდ ნაყობს არაფერი არ დაუშავდა. ერთი და ორი და მე რამოდენიმე ჩინთვის მე იმშობიარა წარმატებულად კარგი ბიჭი გააჩინა ყველაფერი და ყველაფერი ხვავისდება ადამიანი პირველი არის ნაყოფი როგორია უნდა დაანახო როგორც კი ამას გააკეთებ მე პირველი რაცას პირველ ამბობს ფურსელი და ფანქარი მომეცით რა ადგინდა უთხრა და ჩემ ხმარსო წერილი უნდა მივწერო რომ ყველაფერი კარგად დამთავრდა ჩვენ უთხრით აღარგინდა თქო მიწერა უკვე დაწერილი გაქვთ გოგო რა უნდა მივეცით ის რაც დაწერა თავის გვარზე ოღონდ ეს არ დაუგზავნოთ. სადაც ვიდა იმას გავა.